ნახეთ, სწორედ ამიტომ ზეპუაილა საზღვაო ძალებმა გუშინ ირანის პორტები დაბლოკეს. ეს რუკა რეალურ დროში მონიტორინგს უწევს გემების მოძრაობას ჰორმუზის სრუტეში. დღეს სამი ნავთობის ტანკერი, როგორც ამბობენ, სხვადასხვა დროშის ქვეშ გადავიდა, რომლებიც ირანთან კავშირში არ არიან, რადგან ეს პორტები დაბლოკილია. ერთი გემი ჩინეთის დროშის ქვეშ მიცურავდა, მაგრამ დუბაიდან იყო გამოსული, ამიტომ მას გასვლის უფლება მისცეს. ცენტრალურმა სარდლობამ ახლახან გამოაქვეყნა ეს უახლესი მონაცემები ბლოკადის შესახებ. ჩვენი ძალები იქ არიან 10,000-ზე მეტი ამერიკელი სამხედრო, 100-ზე მეტი თვითმფრინავი და 12-ზე მეტი სამხედრო გემი. ვაკვირდები USS Michael Murphy-სა და USS Frank Peterson Jr.-ს სპარსეთის ყურეში. ეს არის არმადა. ეს ხომალდები აჩერებენ გემს, აგზავნიან გაფრთხილებას და ადიან მასზე ინსპექტირებისთვის. შემდეგ შეიძლება გემი დააკავონ, გადაამისამართონ ან გაათავისუფლონ. პიტერ დიუსი, თეთრი სახლის უფროსი კორესპონდენტი. პიტერ. Harris პრეზიდენტმა ტრამპმა თქვა, რომ ამ დილის მთავარი პრობლემა მხოლოდ ის არ არის, რომ ევროპელები ზევას ჰორმუზის სრუტეში არ ეხმარებიან, არამედ ისიც, რომ ისინი საკუთარ თავსაც არ ეხმარებიან. ევროპა ენერგიისთვის სასოწარკვეთილია, მაგრამ გაერთიანებული სამეფო უარს ამბობს ჩრდილოეთის ზღვაში მოპოვებაზე, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი საბადოა. ტრაგიკულია. აბერდინი უნდა აყვავდეს, მაგრამ ნორვეგია ბრიტანელებს ნავთობს ორმაგ ფასად ღიდის. გაერთიანებულ სამეფოს მეტი პოტენციალი აქვს. რაც ნორვეგიამ უნდა გააკეთოს და უნდა დაიწყოს საბურღის სამუშაოები ახლავე. აბსოლუტურად სიგიჟეა ამის არ გაკეთება. საკმარისია ქარის ტურბინები. ეს მაშინ როცა ეს ზევას ბლოკადა ჯერ კიდევ გრძელდება. ჩვენ გვაქვს ბლოკადა. ისინი არ აწარმოებენ არანაირ ბიზნესს. არ მინდოდა გემინდოდა გემები გასულიყვნენ თუ ირანთან ვაჭრობდნენ. სხვა შემთხვევაში არც ერთი არ გავიდოდა. ამჟამად ზევასა და ირანს შორის შუამავალია ემანუელ მაკრონი. ფრანგი პრეზიდენტი აცხადებს, ნიშნულოვანია, რომ ჰორმუზის სრუტე მალე გაიხსნას ყოველგვარი გადასახადებისა და შეზღუდვების გარეშე. ამგვარად მოლაპარაკებები უნდა განახდეს მთავარ დაინტერესებულ მხარეებთან. ამ დროს ამერიკელი დემოკრატები აფრთხილებენ ფასების ზრდაზე. სანამ ნავთობის ფასები ინფლაციას ზრდის, საპროცენტო განაკვეთები უფრო დიდხანს დარჩება მაღალი. ეს არის ირანის ომის ფასი. ენერგეტიკის მდივანმა კრის რაიტმა გუშინ სემაფორის ღონისძიებაზე განაცხადა, რომ ძალიან აგრესიული გრაფიკი იქნება საჭირო იმისთვის, რომ ბენზინის ფასები ზაფხულამდე დაეცეს, რაც თავდაპირველი მიზანი იყო. ამ ყველაფერს მას ვკითხავ, პიტერ. მადლობა შეხსენებისთვის. ის შენთან ერთად იქნება გადაცემაში. ტრამპის გუნდის კიდევ 2 წევრი მოგვიანებით შემოგვიერთდება. ენერგეტიკის მდივანი კრის რაიტი და სამხედრო საზღვაო ძალების პენსიონერი პოლკოვნიკი მაიკ ჯერნიგანი ჰერიტიჯის ფონდიდან. ძალიან მიხარია რომ აქ ხარ. როცა ის რუკა გაჩვენეთ, სადაც ნაჩვენები იყო, რა გვყავს ჰორმუზის სრუტის მიდამოებში, რას გვეუბნება ეს ირანის განცხადებაზე? კი ალბათ გვინდა მოლაპარაკებების მაგიდასთან დაბრუნება. ეს შესანიშნავი გრაფიკია, ჰარისი. ჰორმუზის სრუტეში დაახლოებით 1600 გემი ელოდება გასვლას და 800 ელოდება შესვლას და ყველა ირანიდან არ არის. საინტერესო ის არის, რომ ჩვენ პორტებს გლოკავთ, მაგრამ საერთაშორისო სანაოსნო გზებს არ ბლოკავთ. ამიტომ მიხარია, რომ ირანთან კავშირში ამ ოპი გემები ახერხებენ გასვლას. და თქვენს კითხვაზე პასუხად დიახ, ირანი საკუთარივე შხამს აგემოვნებს. ბოლო თვეში გავიგეთ, რომ ისინი, ასე ვთქვათ, არავის გაატარებენ და ძალიან მაღალ გადასახადებს დააკისრებენ მათ, ვისაც თავად გადაწყვეტენ, რომ გადაიხადოს და გაიაროს. და ეხლა მათზე ეკონომიკური ზეწოლაც ხორციელდება. როგორც აღნიშნე, მოგვიანებით All Together Live-ზე მივიღებთ ენერგეტიკის მდივანს, შინაგან საქმეთა მდივანს და EPA-ს ადმინისტრატორს, რათა ამ და სხვა თემებზე ვისაუბროთ. ამაზე ახლა არ შევჩერდები, მაგრამ ირანზე ზეწოლას გითხავთ. Wall Street Journal-ისა და სხვა წყაროების მიხედვით ეს არის 425 მილიონი ბარელი დღეში. რას კარგავენ ისინი ამ მომენტში იმის გამო, რომ ყველა გემი ვერ ახერხებს გავლას. მათ აქვთ რამდენიმე გემი გაჩერებული საკუთარ პორტებთან. მაგრამ თუ ნავთობის ტრანსპორტირება ვერ ხერხდება, ნავთობის გატიგოთ შეუძლებელია. ზუსტად ასე. და ამის სამხედრო გამოყენება ზუსტად ის ეკონომიკური საკითხია, რომელიც თქვენ გამოგეთ. უეთეთ. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ახალ და მძიმე ხარჯებს აკისრებს ირანის მოქალაქეებს, რომლებიც ადრე უბრალოდ არ არსებობდა. ამერიკელი მოქალაქეების სიცოცხლის ფასი. და ამიტომ მიხარია, როგორც სამხედრო პირს, რომ ხედავ, როგორ ვიყენებ ჩვენს ეკონომიკურ ძალას, რათა ირანს დავეხმაროთ ბირთვული ამბიციების დატოვებაში.
იცით საინტერესოა რომ ამას ამბობთ, მინდა კითხოთ, თქვენი სამხედრო გამოცდილებისა და ქვეყნისთვის გაწეული შესანიშნავი სამსახურის საფუძველზე რა გავაკეთეთ სწორად ამ სიტუაციაში? რადგან თუ ირანს ნამდვილად ექნებოდა იმ სრუტის დაკავების შესაძლებლობა, ალბათ ამას გააკეთებდნენ კიდეც, მაგრამ როგორც ჩანს, ასეთი შესაძლებლობა არ ჰქონდათ. შენს კითხვას ორ ნაწილად ვიპასუხებ, ჰარისი. რაც შეეხება მეორე ნაწილს, შეიძლება მათ სრუტის დაკავების შესაძლებლობა არ ჰქონდათ. მათ ქვეს რომ ტერიტორია დანაღმული ჰქონდათ, მაგრამ შაბათ-კვირას ორი სამხედრო გემი, რომელიც ნახსენებია ნაოსნობის თავისუფლების მისიის ფარგლებში, სრუტეს გადაკვეთა და არც ერთი მინა არ უპოვიათ. ეხლა სადაზღვევო კომპანიები გემებს ეუბნებიან, ძალიან ძვირი დაჯდა აქ გავლა. ასე რომ როცა თქვენს რომ მინდები აქვთ, იმავე ეფექტს მიაღწიეს, რაც რეალურად მინდების არსებობას ექნებოდა. ამიტომ ერთი რამ ცხადია, ვფიქრობ ირანელების ტრაბახი გამოაშკარავდა, რადგან მათ ამის უნარი არ აქვთ. მეორე რაც მოხდა ის იყო, რომ ომის პირველ დღეებში ჩვენ გავანადგურეთ მათი ბევრი სანაპირო ბატარეა და ნაღმბები გემები. როგორც ერთ-ერთი საწყისი ნაბიჯი ირანის საზღვაო ძალების, მათი საჰაერო თავდაცვისა და მოკლე მანძილზე რაკეტების გასაშვების შესაძლებლობის არმოსაფხველად, ესენი იქნებოდნენ ისინი, ვინც სრუტეს საფრთხეს შეუქმნიდნენ. კიდევ ერთი. თუ გვინდა რომ ურანიუმთან დაკავშირებით ისინი კუთხეში მოვაქციოთ ისე რომ ვერ შეძლონ ბირთვული იარაღის წარმოება, უნდა შევიდეთ იქ და ავიღოთ ის. გვაქვს სამხედრო ძალა და საჭირო შესაძლებლობა ამის გასაკეთებლად. ვფიქრობ ეს არის თქვენი პასუხი, მაგრამ ეს უფრო მისიის საკითხია. კარგი. პასუხი კიდევ ერთხელ ორ ნაწილად იყოფა. ჩვენ არ გვჭირდება მისი აღება. უბრალოდ უნდა დავრწმუნდეთ, რომ ისინი ვერ დაიუფლებიან მას. ჩვენ გვაქვს სხვა რესურსებიც, რომ დავრწმუნდეთ, ეს არ მოხდება, ან ვიღაცა სხვა შეძლოს ეს. დიახ, არსატეუსის ეპირუსის სამეფო შეიარაღებულ ძალებს აქვთ შესაძლებლობა შევიდნენ და მიიღონ ბირთვული მასალა. კარგი. ანუ წინ შეიძლება მეტი დაგეგმვა იყოს საჭირო, ასე გავიგე. მაშინ არ მისცეთ ამის მიღების საშუალება. მომხიბლელია პოლკოვნიკი ჯერნიგანი, სასიამოვნოა თქვენი აქ ყოფნა, ისევ მობრძანდით, მადლობა. დიახ, ბრენ სედლერთან ერთად ის საზღვაო ძალების გადამდგარი კაპიტანია და Heritage Foundation-ის წევრი. მიგვიყვანეთ იქამდე, როგორც თქვენთან გავაზიარე მარკ ტისენის ეს ამონარიდი. პრემანდელ Washington Post-ში ის ამბობს, ტრამპმა შეცვალა სიტუაცია ჰორმუზის სრუტეში. ცეცხლის შეწყვეტამ პრეზიდენტს მისცა შანსი შეეცვალა ირანის სტრატეგია, ასე რომ ხთუ წარმოიდგენს თავს იქ. როგორ ფიქრობთ, რას ელოდნენ კაპიტნები? გულისხმობ იმას, რომ შესაძლებელია, როგორც ვაჩვენეთ, რომ გემები შეჩერდნენ და მათზე ავიდნენ. და მერე რა ხდება? რა? სასიამოვნოა თქვენს გადაცემაში დაბრუნება. ეს მართლაც კარგი კითხვაა. შეიძლება უსაფრთხოდ ვივარაუდოთ, რომ ამ შახმატის ნაბიჯები წინასწარ იყო განზრახული და ფიგურები სწორად იყო განთავსებული. გულისხმობ იმას, რომ ზავის მიუხედავად რამდენადაც მყიფეც არ უნდა იყოს, მან საშუალება მისცა ხელახალი შეიარაღების, დასვენების, აღდგენის და ასევე საზღვაო და საჰაერო ოპერაციების გადამისამართების, რათა დაწესებულიყო ეს ახალი ბლოკადა. და რაც თავარია, ჩვენ პირდაპირ ვიხილეთ, როცა მოლაპარაკებები შაბათ-კვირას იშლებოდა, სამხედრო გემები ხსნიდნენ განაღმვის მარშრუტს, ეგრეთ წოდებულ Q მარშრუტს, რათა გემებს შეეძლო დარწმუნებით გადაადგილება. და სწორედ ეს ნდობა გადამწყვეტი, რომ შემცირდეს სადაზღვევო ტარიფები. ლონდონში არსებული 8 სადაზღვევო კომპანია იმედია დაიწყებს ტარიფების შემცირებას და გემების მიმდინარე ნაკადი შეიძლება კვლავ გადაიქცეს ძლიერ ნაკადად, რაც გააცოცხლებს გლობალურ ენერგეტიკულ ბაზარს. ამასობაში მექსიკის ყურეში ბიზნესმა 10-დან 17%-მდე ზრდა აჩვენა. უკვე ვახსენეთ, რომ სრუტე მხოლოდ 20 მილის სიგანისაა, მაგრამ თუ სანაპიროზე იდგებოდით, ჰორიზონტამდე მხოლოდ 3 ან 5 მილს დაინახავდით. სულ 20 მილია, რაც საკმაოდ დიდი წყლის სივრცეა. და ირანელებს ადანაშაულებენ, რომ მათ ეს ტერიტორია დანაღმეს. ამის მტკიცებულება არ არსებობს, ბატონო. რას ფიქრობთ ამაზე? მაგრამ რაც მინდა ვთქვა ისაა, რომ თუ დაანტკიცებთ, რომ არ იყო დანაღმული, დიახ, გაქვთ შესაძლებლობა ამ მარშრუტით იმოძრაოთ. ყველაფერი ნდობაზე მოდის. რაც უფრო მეტი გემი გაივლის იქ, მით უფრო მეტად უარყოფს რეალობა იმ თხუილს, თითქოს იქ ამდენი ნაღმი და ირანული საფრთხეა, რომ გადაკვეთა არ ხირს. და იწყებთ იმის დანახვას, რომ ეს ნდობა იზრდება. რაც შეეხება ირანელებს ჰორმუზის სრუტის დანაღმასთან დაკავშირებით, მათ აღიარეს, რომ ნაღმები საერთაშორისო წყლებში განათავსეს. ეს არ ღვევს საერთაშორისო სამართალს და ჟენევის და ჰააგის კონვენციებს, რაც აღიარებულ ომის დანაშაულს წარმოადგენს. მაგრამ გაუგზავნო განაღმვის ტექნიკა მარშრუტის გასახსნელად. როგორც ჩანს, სწორედ ეს გააკეთეს. შემდგომი კონტროლის მტკიცებულებებით, ეს არის ის ძირითადი, რაც საჭიროა იმისთვის, რომ გემებმა შეძლონ გავლა.
ჩვენ გვინდა ბირთვული კოლექტივის შექმნა. რაც შეეხება შემდეგ ნაბიჯებს, შეიძლება იქ საუბრები გაიმართოს, მაგრამ ამ დროს ვიცე-პრეზიდენტმა ვენსმა ისაუბრა იმაზე, რაც ირანელებისგან ისწავლეს შაბათ-კვირის განმავლობაში. ჩვენ ნამდვილად ბევრი ვისწავლეთ იმაზე, თუ როგორ აწარმოებენ ირანელები მოლაპარაკებებს და ამიტომ დავტოვეთ პაკისტანი. ჩვენ მივხვდით, რომ ის გუნდი, რომელიც იქ იყო, ვერ ახერხებდა შეთანხმების მიღწევას და მათ თეირანში დაბრუნება დასჭირდათ. მე მჯერა, რომ ახლა ბურთი ირანელების მხარესაა, რადგან ჩვენ უკვე ბევრი რამ დავდეთ მოლაპარაკების მაგიდაზე. და ახლა მათი ჯერია, რომ პასუხი გასცენ. არა. მე ვფიქრობ, რომ ირანელები ცდილობდნენ გაემეორებინათ ის, რაც 2015 წელს გააკეთეს, ფიქრობდნენ, რომ პოლიტიკური მიზეზების გამო შეერთებულ შტატებს ეს შეთანხმება უფრო სჭირდებოდა ვიდრე მათ. და მე ვფიქრობ კიდევ ერთხელ, რომ თეირანის რეჟიმმა ძალიან არასწორად შეაფასა ტრამპის ადმინისტრაცია. თუ ვინმე სჭირდება ეს შეთანხმება, ეს ირანელები არიან და ისინი მოლაპარაკებებში უკიდურესად სუსტ პოზიციაში იმყოფებიან. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ ისინი ამას აკეთებენ ან ცდილობენ გააკეთონ. და კიდევ ერთხელ, ეხლა ისინი სწრაფად ცდილობენ მოლაპარაკებებზე დაბრუნებას, შესაძლოა პაკისტანში, ნახოთ, მაგრამ რაც აშკარა ზეწოლა უნდა შენარჩუნდეს, ამავე დროს აშშ-შო არ არის ის მხარე, რომელსაც დათმობა ან რაიმე კონცესიის გაკეთება სჭირდება. ეს ირანელები არიან, რომლებსაც გულახდილად რო თქვა, ამის გაკეთება სჭირდებათ. ბრენდ სედლერ, მადლობა მონაწილეობისთვის. ვაფასებ თქვენს დროს ბატონო. მადლობა. კიდევ ერთი დღე. როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე, მადლობა. Obrigado.